მოგესალმებით, ტიაჯიზე ცნობილი მეცო-სოპრანო ანიტა რაჭველი სოციალურ ქსელში აქვეყნებს სტატუსს, სადაც აღნიშნავს, რომ ეს ძალიან მძიმე, რამდენიმე წელიწადი ჰქონდა, როგორც ის მის მიერ გამოქვეყნებულ პოსტში აღნიშნავს. მას სერიოზული ჯანმრთელობის პრობლემები ჰქონდა წლების განმავლობაში, რაც დრო გადიოდა, მისი ჯანმრთელობა უარესდებოდა, თუმცა მისი ოჯახის გამო გამოჯანმრთელებას ცდილობდა და არნებდებოდა. ახლა თავს უკეთ გრძნობ საუკეთესო ექიმების გუნდის ზედამხედველობით გავდივარ მკურნალობას და ძალიან მალე დავუბრუნდები სცენას, წერს ანიტა სოციალურ ქსელში. ანიტა რაჭველი უხდის მადლობას ოჯახს, მეუღლეს, მეგობრებს თანადგომისათვის. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.